ოზანი რეკავს. რა? ოზანი რეკავს. მე რატომ ესროლე? უპასუხე. შენ უპასუხე. რას ბოდავ? არ შემიძლია, ვერ დაველაპარაკები. ახლა გათიშავს უპასუხე სწრაფად. ნერვებს ნუ მიშლი. უპასუხე. კარგი, მშვიდად. უპასუხე, მაგრამ ცოტა ხანში. ჯერ მელოდოს. არ იფიქროს, რომ მის ზარს ველოდებოდი. ერთი წუთით მორჩა უპასუხო. გისმენ? გისმენ. გამარჯობა ესრა, ოზანი ვარ. ოზან? შენი ნომერი ჩაწერილი არ მქონდა. ძალიან გამიკვირდა რომ დამირეკე. რა ხდება? მოხდა რამე? შენთან შეხვედრა მინდა. რაო? სამსახურში ვარ. ძალიან დაკავებული ვარ. ბევრი საქმე მაქვს. რატომ გინდა შეხვედრა? რამე ხდება? რაშია საქმე? კომპანიაში გელოდები 3 საათზე. მოდი და გაიგებ. მისამართს მოგწერ დროებით. რა გითხრა? ითხრა რომ შეხვედრა უნდა. არის. არის. რა თქმა უნდა. გუშინ რომ დამინახა გაახსენდა ძველი გრძნობები. საბრალო, აბა რა. მარტივი ხომ არ არის ეს რას დავიწყება. მის ადგილას მეც ასე დავრეკავდი. რა რომანტიულია. რა რომანტიკა რა. ალბათ გუშინდელის გამო ბოდიში უნდა მომიხადოს. ალბათ. სად უნდა შევხვდეთ? 3-ზე ოფისში. 3-ზე. ცვლა 6-ზე მთავრდება. გუშინდელის მერე ბატონი ემრე არ გაგიშვებს. Hayatta izin vermez senin erken çıkmana. მოიცადე, მაინც ვცდი და ვნახოთ. იმოძრავეთ, სწრაფად. დალაგებას მორჩი ესრა? ბატონო ემრე, ახლა ვწმენდი იატაკს და უეცრად. რას აკეთებ? ყველა მიკრობი შემომაფქვიე. ბატონო ემრე, ბოდიში მაპატიეთ. ერთი წუთით. გადი აქედან. სწრაფად, რა გჭირს? წეღან ცუდად არ იყავი? რა მოხდა? ბატონო ემრე, არაფერია. წყალს გავიკეთებ ლიმონით, შავი წიწაკით და თაფლით. მაშინვე გამივლის. თუმცა ჯობს სახლში წავიდე და დავისვენო. ზეინო მითხრა რომ შეგცვლიო, მაგრამ არა უშავს. სამსახური მაინც პირველ ადგილზეა. არა, ერთი წუთით. ახლავე სახლში წადი. ცხელი წვნიანი დალი, გამოჯამთარდი და მოდი. არა, ბატონო ემრე, უნდა ვიმუშაო. არა, ეს რა გააკეთე, რასაც გეუბნები სწრაფად. ბატონო ემრე, მე ახლავე წადი სახლში. დილა მშვიდობისა ბატონო ოზან, დილა მშვიდობისა. კეთილი იყოს ბატონო ოზან, მადლობა. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის ბატონო ოზან. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობისა. გამარჯობა ბატონო როგორ ხარ პინარ? მადლობა კარგად. სმართ შუშა გახსენი? ახლავე. ტესტები როგორ მიდის? ძალიან კარგად, მალე დაამთავრებენ. კარგი, დღეს რა გეგმა გვაქვს? თათბირისთვის ყველა მზად არის. თქვენ გელოდებიან. 3 საათზე კრეატიულ განყოფილებასთან თათბირი გაქვთ. 5-ზე კი პრეზენტაცია. Bir de konuşma yapacaksınız. გადადე პინარ, 3-ზე შეხვედრა მაქვს. Tamam. კარგი, ვის ხვდებით? ჩავიწერ. Almayayım. ეს რა ერდემს. გამარჯობა კოლეგებო. გამარჯობა ბატონო ოზან. დღეს რა გეგმები გვაქვს? Ne yapıyoruz? Nedir gündemimiz? Ozan Bey, სისტემური პორტფოლიო უნდა შევქმნათ მომხმარებლებისთვის. Kullanıcı rakamlarını bir tabloyla özetlersek. კარგი გასაგებია. Biz kendi işimize მომხმარებლების რაოდენობა? bakalım. Ne durumda? სისტემატიურად მატულობს. სერვისის გაძლიერებაა საჭირო, რაც თავისთავად ღირებულებას გაზრდის. Yani. ანუ? ანუ უკვე დროა ფასიანი გავხადოთ. Düşünmemizin vakti geldi. Herkes böyle mi? ყველა ასე ფიქრობს? დიახ, ბატონო ოზან. დიახ. Anladım. გასაგებია. Ama yapmıyoruz. მაგრამ ასე არ მოვიქცევით. Daha önce defalarca აქამდეც ვთქვი, რომ ფასიანი სერვერი არასდროს გვექნება. Bizim ჩვენი პრიორიტეტი ხარისხიანი მომსახურებაა. Kâr etme სარგებლის საკითხი მე მომანდეთ. Peki artan maliyetler და ne olacak? ხარჯები? Evet, maliyet. დიახ, ხარჯები იზრდება, მაგრამ ამის გამო momხმარებლებს ფულს ვერ გადავახდევინებთ, ასე არ არის, ჩეგლა. Kâr odaklı düşünmek იმის yerine მაგივრად რომ bu hatanın სარგებელზე tekrar ვიფიქროთ, etmesini önlemek için ჯობს ნაკლები შეცდომა დავუშვათ, მხოლოდ ასე შევძლოთ კონკურენტებიც ჩამოვიცილოთ. თუ სხვა არაფერია, მე წავალ. Kolay gelsin. წარმატებები. მადლობა. მადლობა. იოლი სამუშაო კოლეგებო. მადლობა. პინარ, ჩემს კაბინეტში ვიქნები. ოზან, ასე რატომ იქცევი? როცა მამა დავარწმუნე ინვესტიცია ჩაეტო, დავპირდი, რომ სარგებელს ვნახავდით. Söz verdim. ეს შენი პრობლემაა, ჩეგლა. მაგრამ თუ ჩემი მმართველობით უკმაყოფილო ხარ, ეს უკვე სხვა საკითხია. მე ეს არ მithქვამს. კარგი, სანამ მე ვმართავ კომპანიას, ყველაფერი ისე იქნება, როგორც ვამბობ, კარგი? ხო, მაგრამ გადაწყვეტილებები ერთად უნდა მივიღოთ. ძალიან დამღალა შენმა ჯიუტობამ. Oynaşçı tavrından. Çağla. ჩეგლა, მომისმინე. შენ სფეროში პროფესიონალი ხარ და გენდობი, მაგრამ გთხოვ, ჩემს კომპეტენციაში ნუ იჭრები. ძალიან გთხოვ. კარგი? İyi. კარგი, tamam. კარგი. როგორც იტყვი. Bu arada Çınar bugün Londra'dan ხო მართლა? dönüyor. Ben de ჩინარი onu almaya ბრუნდება gideceğim ლონდონიდან. birazdan. მის დასახვედრად მივდივარ. არ წამოხვალ? სიამოვნებით, მაგრამ სხვა შეხვედრა მაქვს. ვისთან? Tanımazsın. არ იცნობ, ძველი მეგობარია. İyi, კარგი, görüşürüz. დროებით Kolay gelsin. წარმატებები. სინანულით დამირეკა. ნეტავ მოგესმინა რა ხმა ჰქონდა. მართლა? აი ეს მესმის. ხო, დამირეკა და მითხრა რომ ოფისში გელოდებიან. მეც დავთანხმდი. ალბათ ბოდიშის მოხდა უნდა. და შერიგებაც. Seni seviyorum, affet falan diyecek. რა თქმა უნდა, რომ დაგინახა ძველი დრო გაახსენდა. ძველი გრძნობები. ამ სილამაზეს შეხედე. ნამდვილი ცეცხლია, ცეცხლი. პრინცესა. ხო, რა ვიცი, ოზანს ძალიან უყვარხარ. თავის დროზე სიგიჟემდე იყო შეყვარებული. ხო, მართლა ძალიან ვუყვარდი. Çok aşıktım. ძალიან. ასე რომ არ დაშორებოდი, კარგი იქნებოდა. რა აღარ გადავიტანეთ ჩვენი ქმრების ხელში, მაგრამ სახლიდან არ გაგვიგდია. ოჯახი არ დაგვინგრევია. Dağıtmadık yuvamızı. Aa, Neriman დაო ნერიმან, რა? Ama bu kız da çok იმ დროს ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო. მიდი დეიდა ემელ, გაახსენე. ძვირფასო, ასეთი რაღაცები ყველა ოჯახში ხდება, მაგრამ ქმარი არ უნდა მიატოვო. მაინც ვერ დამივიწყა. კარგი გოგონებო, დაივიწყეთ ყველაფერი და მომავლისკენ იყურეთ. Her şeyi bırakın. Biz önümüze აი ასე bakalım, სჯობს. Geleceğimize bakalım artık. Nereye ასე სად მიდიხარ? Gel kız, ჩემთან მოდი, მოდი. Allah seni kahretmeye. ღმერთო. Allah şu güzelliğe რა bak. ლამაზი ხარ. Ay, pamuk gibi. ძალიან მოგიხდა, Maşallah. თვალი არ გეცეს. ღმერთმა დაგლოცოს. Kız bana bak, მომისმინე? bana haber vermeyi გამაგებინე რა მოხდება. unutmuyorsun. ხომ იცი ცნობის მოყვარეობისგან მოვკვდები. კარგი, დაგირეკავთ. ვნახოთ, იქნებ ოზანმა სახლში მომიყვანოს და ვეტყვი შემოგიაროთ. მიდი, ღმერთმა დაგლოცოს. მერე გადავიხდი, კარგი? წავედი დროებით. Kolay gelsin. კარგად. ეს რა სწრაფად გაგვიანდება, გამოდი. კარგი. უკვე 2 საათია სწრაფად. კარგი. როგორ გამოვიყურები? Çok güzel oldu. ძალიან ლამაზი ხარ. მოდი, მოდი. Gel bak sana. ნახე რა მაგარი სუნა მოგიყიდე. Parfüm aldım. დაისხი. Sıkma. არა. ეს რა არის? რა სუნი აქვს? Bana bak. შემოხედე, მისმინე, შენი ნამდვილი სახე არ აჩვენო ყველაფერზე დაეთანხმე, კარგი? Alttan alıyorsun, tamam mı? სუსტი წერტილი უნდა უპოვნო მეტოქეს. მე ვარ მისი სუსტი წერტილი. Annem Ozan sana ო, შვილო, გახსოვს ოზანს როგორ უყვარდი? იმედია 2 წელში სიყვარულმა ბოლომდე არ გადაუარა. Aşk gazelleri ya tükendiyse? Ha? Ha. Hiç არა მგონია. ეს რა, მაშინვე არ დათანხმდე, ჯერ ბოდიში მოგიხადოს, გაახსენდეს როგორი ხარ და შემდეგ. მგონი არაა საჭირო გაართულო რომ გადაიფიქროს. დედა, წავედი. ეს რა დამირეკევ, ნერვიულობ. კარგი, კარი ჩაკეტე. მშვიდობით დაბრუნდი. ამდენი ცხოვრებაში არ მილოცია. კარი ჩაკეტე. კარგი, მიდი შვილო, მიდი. სად მივდივარ? კაფეში საქმე მაქვს. კარგი, მე დამშვიდდები და მერე ჩამოვალ. ღმერთო, გემუდარები დაეხმარე ჩემს დას. გემუდარები. შენ ხომ ყოვლისშემძლე ხარ. ჩვენ შეგვიცოდე რა. დაო. ჩინარ, თმა. რა ლამაზი ხარ. შენ ტყუპის სალს დახვდი? რა თქმა უნდა, იდიოტო. ლონდონიდან ჩამოხვედი, რამდენი ხანია არ მინახი ხარ. ძალიან მომენატრე. მე ძალიან მომენატრე, ძმაო. Özledim kardeşim benim. კარგი, ჩემოდანი წამოიღე და წავედით. ჩინარ, ერთხელ მაინც იყავი სერიოზული. კარგი, მე წამოვიღებ. როგორ იმგზავრე? რას აკეთებდი? მომიყევი. მაგარი იყო. მაგრამ ლონდონმა ძალიან დამღალა. სტამბოლი მომენატრა. სტამბოლსაც მოენატრე ბატონო ჩინარ. Çınar Bey. მამა როგორ არის? როგორ იქნება? შენ გელოდება. დიდი გეგმები აქვს. საღამოს ლექციებისთვის მოემზადე. Bir nutuk dinleyeceksin hazır ol. არა, არა გთხოვ, მართლა ვერ გადავიტან. Hayatta kaldıramam ben bir şey. სტამბოლში რომ ჩამოვედი, მშენებლობაზე ვმუშაობდი. Koşarak başladım çalışmaya. ყველაფერი ნულიდან დავიწყე. რანაირი კაცია. რამდენჯერ შეიძლება ერთი და იგივე ისტორიის მოყოლა? Daha akşam bekle Çınar. საღამომდე მოიცადე. კიდევ ერთხელ მოგიწევს მოსმენა. იცი რა, კომპანიაში წამიყვანე. ოზანს ვნახავ, გონს მოვალ, დავისვენებ, ახლახანს არ ჩამოვედი, ხომ ასეა? საღამოსთვის ენერგიები მჭირდება. Sonra akşam gelirim böyle yumuşak bir geçiş yaparız. Tabii, კარგი öyle ჩინარ, yaparız. ლოგიკურია, მაგრამ მერე მამას რა ვუთხრა? Peki ben babama ne diyeceğim bu durumda? Sen ne diyeceksin? მამას რა უთხრა? ჩემი ლამაზი და რამეს მოიფიქრებს. რას აკეთებ? ავარიაში მომყვევი. საჭესთან რომ მზივარ, ნუ მეხები, კარგი? რამდენჯერ უნდა გითხრა? აი ეს მესმის. ეს კომპანია ოზანმა დააარსა? შენც კარგი ხარ ეს რა. Gayet iyisin. Merhaba efendim, hoş geldiniz. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება. გამარჯობა, მე ესრა ერდემი ვარ. ოზან კორფალისთან შეხვედრა მაქვს. Bilginiz var. დიახ, ვიცით. ბატონი ოზანის კაბინეტი მეოთხე სართულზეა, მობრძანდით. მადლობა. Merhaba. გამარჯობა. შეხვედრა მაქვს ოზან კორფალისთან. ქალბატონო ესრა, მობრძანდით. ბატონო ოზან, ქალბატონი ესრა მოვიდა. შემოვიდეს. გთხოვთ. დალებთ რამეს. ჩაის. თქვენ ბატონო ოზან? მეც ჩაის. მადლობა. გამარჯობა. გამარჯობა. დაჯექი. ძალიან ლამაზი ოფისი გაქვს. Sağ ol. მადლობა. გუშინ ვერ მავახერხე ნორმალურად მადლობის გადახდა იმისთვის, რომ პოლიციაში მოხვედი. რომ ვიჩხუბე მაშინ. რომ არ მოსულიყავი. პრობლემები მექნებოდა. Mesele o kadar kolay kapanmazdı. არ არის საჭირო მადლობა. ოზან, რატომ დამირეკე? სიმართლე გითხრა, ძალიან გამიკვირდა. Ben dün seni öyle görünce გუშინ რომ გნახე ვიფიქრე, ჯობდა იმ მდგომარეობაში არ გენახე. რა? არა, არაფერი, გააგრძელე. ჩემთვის თქვი რაღაც. Neyse. კარგი, მოკლედ, როდესაც გნახე ვიფიქრე, წარსული გავიხსენე და Seni öyle görünce biraz düşündüm. ადვოკატს დაველაპარაკე. Ve avukatımla konuştum. მინდა რომ ხელი მოაწერო ეს რა. ეს რა არის? ვალდებულებების კონტრაქტი. იმის შესახებ, რომ რაც არ უნდა მოხდეს, ჩემს სახელს არასოდეს გამოიყენებ. Sözleşme. Eğer bunu imzalarsan თუ ხელს მოაწერ, bu zarftaki para ფული ამ კონვერტში შენი იქნება. ოზან, რას ამბობ? Neden რატომ გაგიკვირდა? En başta თავიდანვე ამის მიღწევა არ გინდოდა? გაიგე რომ გავმდიდრდი და ამიტომ არ დაარეკინე ჩემთან ზეინეპს. Hadi imzala. ხელი მოაწერე და ფული წაიღე. paranı. Ben zaten boşuna განქორწინების დროს αλიმენტი ვერ მოგეცი. tazminat verememiştim. ვალში დარჩენა არ მიყვარს. Borçlu kalmayı da ამიტომაც შეგიძლია ახლა აიღო. sevmem. Tek istediğim bunu ხელი მოაწერე. İmza at. და ფული წაიღე Olsun Esra. ესრა. ვინ გგონია საკუთარი თავი? ფული იშოვე და ფიქრობ, ჩემი დამცირების უფლება გაქვს? შენი ფული შენთვის დაიტოვე. აქ რომ მოვდიოდი, მეგონა ბოდიშს მაინც მოიხდიდი. იმის გამო, რაც გადავიტანე. მაგრამ მხოლოდ გარეგნულად არ შეცვლილ ხარ. ადრე კარგი ადამიანი მაინც იყავი. ახლა კი ერთი ფულიანი ნაძირალა ხარ. მეტი არაფერი. გისმენ? შენზე ნაწყნი ვარ, შენი ძმა ლონდონიდან ჩამოვიდა და არც კი დახვდი. საქმე მქონდა ჩინარ, ბოდიში კეთილი იყოს. Hoş geldin bu arada. ასე მარტივად ვერ გამუძვრები. კომპანიაში ვარ, ჩამოდი და სადმე წავიდეთ. Gel aşağı bir yerlere gidelim. ბევრი საქმე mags. Üniversiteye gitmem lazım. Bir konuşma yapacağım. Biraz da თან ხასიათზე არ ვარ. Gelmişsin buralara kadar ama. იქნებ სხვა დროს იყოს. Ya. ოზან. Hayda Ozan. მე მოგიყვან ხასიათზე. Ya, hadi. მიდი რა. Ayağına kadar gelmiş kardeşin. უკვე აქ ვარ. ხომ არ მაწყენინებ? კარგი, მაშინ დამელოდე. Ben bir beş ხუთი წუთი მომიცი. Ondan sonra inerim. მოვწესრიგდები და გამოვალ. სადმე დავსხდეთ. İşte bir yerlerde. İyi tamam. კარგი, გელოდები. უკაცრავად ერთი ყავა შეიძლება? რა თქმა უნდა. რას აკეთებ? ცხელია. შენ გადამასხი და მე მიყვირი, ბოდიში მაინც მოიხადე. İnsan bir özür diler. კიდევ ყვირის აქ. Gıcık. Şey iyi misin? Yan... კარგად ხარ? დაიწვი? ხელი მომაწერინა. ფული შემომთავაზა. ამან ყავა გადამასხა ისე რომ ბოდიშიც კი არ მოუხდია. და კიდევ აქეთ მიყვირის. რა დღეა დღეს? აღარ შემიძლია. გამდიდრდა კარიერა აიწყო და ცხოვრება დაალაგა, არა? მე? მე არაფერი მაქვს. წარმატებული ვერ გავხდი. არც ფული მაქვს და საერთოდ არაფერი. შემომხედე. ეს კაბაც კი ძლივს ვიყიდე. ესეც გამიფუჭდა. Bak ben... საერთოდ ვერაფერი გავიგე, მაგრამ ალბათ ძალიან გაღიზიანებული ხარ. დამშვიდდი, ნუ ტირი. Ağlama. Şimdi benle beraber... მოდი გასწავლი, ღრმად ისუნთქე და დამშვიდდები. აი ასე, მიდი. სადე? Ver yavaş. ხო, აი ასე. შეისუნთქე. Ver. ამოისუნთქე. Al. კიდევ ერთხელ. Ver. ხო, აი ესე. Şöyle sakin. Ağlama. მშვიდად ხარ, მე მგონი, ხო? Ben şimdi senin აღარ იტირო. Anlamadım ama bu elbise ვერ ხვდები რატომ ტირი, მაგრამ sana çok yakışmış. Yani bu კაბაზე არ იდარდო. kalmış. იხდება მაინც. Yani ყავა მეტ ხიბლს გმატებთ ორივეს. şöyle. კარგია რომ გაიცინე. უკეთ ხარ? კი, Teşekkür დიდი ederim. მადლობა. Rica ederim. არაფრის. Görüşürüz. დროებით. Şey, აქ მუშაობ? burada mı çalışıyorsun? არა, ღმერთმა Allah დამიფაროს. yardımcısı olsun. როგორც კი ჩამოფრინდი, აქეთ წამოხვედი. ძმაო, მოდი ჩემთან. მამა შენი გაბრაზდება. არა უშავს. სად იყურები? Geldik bir yüzümüze bak. ჩამოვედი და აქ ვარ. არა, უბრალოდ ჩავფიქრდი. Bir şey yok. კარგი. წავიდეთ? ხო. Afiyet olsun. შეგერგოთ. Bıçağı unutmuşum. კიდევ მოდით. დედა, დედა, დედა. რა? Esra'dan haber var mı? ესრამ დარეკა? არა. Ya bu senin Safoş ალბათ ყველაფერი გააფუჭა. Var her şeyi ya. ეგრე. იმის მაგივრად რომ სხვას ელოდო, იქნებ შენ სახლში ფული შენ თვითონ მოიტანო. ანტალიაში რომ წახვედი სამუშაოდ რა მოხდა? არაფერი. ისევ მე მართმევ ფულს. პატარა ბიჭი ხარ. Anneciğim bir sakin ol. დედა დამშვიდდი, ამოისუნთქე. Yahu o დედიკო დამელოდე. ანტალიის საკითხი დავხუროთ, კარგი, რაღაც გაუგებრობა იყო. მოდი დავივიწყოთ. ეკო, იცი რას ვფიქრობ? ჩვენ დავაიმედეთ და გავუშვით, მაგრამ იქნებ ოზანი შერიგებას არც აპირებს. Ama anne sen დედა, böyle negatif როგორ შეიძლება სულ ნეგატივზე ლაპარაკი? პოზიტიურად იფიქრე, პოზიტიურად. Biraz pozitif. ღმერთმა ქნას. გამატარე, ჩამომეცალე. იმედია ყველაფერი კარგად იქნება. სად იყავი? დაო ნერიმან? საიდან გაჩნდი გული გამისკდა. ამდენი ხანი აქ მელოდებოდი? Pusuya mı yattın? Beni mi bekliyorsun? კარგი გეყოფა. მომიყევი რა მოხდა? შერიგდით? მთელი რაიონი შენ გელოდება გოგო. ნაძლევიც კი დავდეთ. რაზე? შერიგებაზე თუ დაშორებაზე? Kalmamıza mı? დაშორებაზე. ანუ დაშორებაზე არა? ბოროტებამ გაიმარჯვა. გოგო, დეტალურად მომიყვები. ხომ იცი ყველა კაცი ერთნაირია. ალბათ მოდელებთან ერთად სეირნობს. ახლა ხომ მდიდარია. დაო ნერიმან, ძალიან ცუდად ვარ. შენ უფრო მღლი, ამდენი ლაპარაკი მაღიზიანებს, კარგი? გთხოვ წადი. წადი, თორემ შენზე ვიყრი ჯავრს. Senden çıkartmayayım. კარგი, კარგი, ჩუმად ვარ. Ne oldu ya? რა მოხდა რა იყო? ოზანი და ესრა არ შერიგებულან. ეგ როგორ? ვინ გითხრა? მაჩვენე. Kim haber verdi? და ნერიმანმა მომწერა. Al geldi. მოვიდა. Kızım, bu çocuk შვილო, seni barışmak თუ შერიგება არ უნდოდა რისთვის დაგირეკა და დაგიბარა? დაო ნერიმან, ასეთი ოპერატიული როგორ ხარ? Yavrucuğum söylesene. თქვი რისთვის დაგიბარა? შვილო, რა ხდება? რა გჭირს? რა საქმე გაქვს? არ მკითხო მამა. ფულის მოსაცემად დამიბარა. Para mı? ფულის? Nasıl para? რამდენი Ne მოგცა? kadar para? Çok fazla. ძალიან ბევრი ფული მოგცა? არ ვიცი ძმაო, არ ვიცი. O kadar რამდენი? çok yani ay annem. Çok. ძალიან ბევრი დედა, იმდენად ბევრი რომ ჩემმა დაიკომ ვერც კი დაითვალა, მაგრამ არ ინერვიულო, მე დავითვლე. Ben sayıyorum. Dur oğlum bir dur. მოიცადე შვილო, რა ფული? Ne parası bu? Neden sana ფული რატომ შემოგთავაზა? Babacığım güya ალიმენტი განქორწინების შემდეგ ვერ მომეცა. ახლა შემომთავაზა. კონვერტი გამომიწოდა. ალბათ შეკიიდო. მე კი თვალწინ დავუხიე და წამოვედი. Ne yaptın lan? რა გააკეთე? Yırttım attım. დავხიე და გამოვედი. ვინ გონი ვარ? მისი ფული რაში მჭირდება? Kaldı. მჭირდება. Kaldı. მჭირდება. პირადად მე ძალიან მჭირდება. ჩეკი როგორ დახიე? არ გიფიქრია? Aldı yırttın mı? Abi saçma ძმაო, sapan რას ბოდავ? konuşma. Benim de bir რას ამბობ, სიამაყე მეც მაქვს. სიამაყე და ღირსება არ იყიდება. ოჩახ შვილო, სწორად მოქცეულ ხარ. დღეიდან ოზან კორფალი ჩემს თვალში არაფერია. რას ნიშნავს ფულის შესთავაზა? ასეთი როდის გახდა? სამარცხვინო კაცია, ყოჩაღ შვილო, ყოჩაღ. Hayret bir şey ya. აი ესე, ყოჩაღ. Aferin benim kızım. ვამაყობ შენით. Aferin. ყოჩაღ შვილო. ესრა, საყვარელო, რამდენი იყო? Tam olarak არა, უბრალოდ, იმიტომ გეკითხები, რომ ვიცოდე რაზე თქვი უარი. Onu bilelim diye soruyorum, yanlış anlamayın. არ ვიცი დედა, არ მინახავს. არ უნახავს. ისე დახია თანხაც არ унახავს, გავგიჟდები. ახლა ფანჯრიდან გადავხტები. როგორ არ შეამოწმე? რატომ დახიე? იქნებ რამდენი იყო? კარგი, ეკო ნუ აზვიადებ. რადგან ოზანი ჩემ შვილს ასე მოექცა, ჩემთვის საკითხი dახურულია. Artık kapanmış. ჩემი ლამაზი ესრა იმ ჭორიკანა ზურმუტის შვილს თვითონ დაშორდა. Kalmadı benim güzel kızım. დაუზომროთ, რამდენს უძლებ? Ne söylendin ama? ღმერთო ჩემო, დავინახე რეიჰან, მართლა აღარ შემიძლია. Geldi ya. სულ მდიდრები αρიან ჩემს გარშემო. ვის მოვაწონო თავი? ჩემი საბრალო დედა. Ya her şey yasak. ყველაფერი აკრძალულია. კართან ფეხსაცმელი არ დადო, ნაგავი დროულად გაიტანე. აივანზე არაფერი გაფინო. საერთოდ რა არის? ეს როგორი ცხოვრებაა? Nasıl bir hayat böyle ya? რეზიდენციაში ცხოვრება ჩემი ნამდვილად არ არის. Hiç bana göre değilmiş valla. ღმერთმა მეტი პრობლემა არ მოგცეს. Zümrüt ablacığım. ღმერთმა ქნას. Amin. ამინ. Ben de o yüzden ძალიან დავიღალე. daraldım daraldım. რუშტუს დავორეკე. Rüştü'yü ცოტა aradım, წავეჭორავე. azıcık konuştum. რუშტუ? რომელი რუშტუ? Ya bizim რუშტუ. mahallede ჩვენი რაიონის მაკლერი. yok mu o? მერე? სიურპრიზი. Mahalledeki ჩვენს რაიონში ყველაზე ლამაზი სახლი ავიღე. რა? როგორ? რომელ რაიონში? Hangi mahalledeki? რას ნიშნავს რომელ რაიონში? იქ სადაც დაიბადე და გაიზარდე. ანუ ესრას რაიონში. Ya detaylara დეტალებზე ნუ დაწვრილმანდები ძალიან გთხოვ. სახლის ფოტოებს რომ გაჩვენებ ძალიან მოგეწონება. Göstereyim, bakın bayılacaksınız gelin. Abla. დაო, რა გააკეთე? Ya anne. დედა ეს რას ნიშნავს? სახლი აიღე? ასე როგორ შეიძლება? მოიცადე. ნახე. შეხედე. დაო, ეს რატომ გააკეთე? Daraldım იმიტომ რომ აქ დავიღალე რეიჰან. რა ვერ გაიგე? Bir şey sorabilir miyim? შეიძლება რაღაც ვიკითხო. ჩემმა ძმამ იცის? არა. ჩემი შვილი აქ მაინც არ მოდის. საკუთარი სახლი აქვს. თუ დამირეკავს მოვუყვები. Canım ne var yani bir ara arar söylerim haberi olur ne? Abla. დაო, ne ეს რაში გჭირდება? Bunların? Bak ესრა, მისი ოჯახი, ყველა იქ ცხოვრობს. ერთმანეთთან მოგვიწევს შეხვედრა. ეს რად გინდოდა? რეიჰან, სწორედ ამიტომ მინდა იქ ცხოვრება. ესრამ უნდა დაინახოს რა გაუშვა ხევიდან. ყველაზე მეტად მინდა რომ მისი სინანულით სავსე სახლი დავინახო. თანაც ყოველ დღე. İstiyorum. Bak ben sana დამიჯერე söyleyeyim. ჩემს ძმას ეს იდეა არ მოეწონება. წადი გაისეირნე რა, მარტო დამტოვე. Beni yalnız bırakın. რამდენი წელია ლონდონში ვარ ძმაო, ძლივს ვიწყებდი შეჩვევას, რომ სტამბოლში დავბრუნდი. დღეს კი ნაღამ მანქანას დავარტყი. მოძრაობის წესებს ვერ შევეჩვიე. ვის ველაპარაკები? ოზან მიწაზე დაეშვი. კარგი, შეიძლება მოსაწყენ ისტორიას გიყვები, მაგრამ ნახე რა საოცარი ხედია, თავი ასეა, დათქმი, ხო ადალიე. რაზე ფიქრობ? მაპატიე უბრალოდ ჩავფიქრდი, რას ამბობდი? Dalmışım. Ne diyordun? კარგი დაივიწყე. ლონდონზე მერე ვილაპარაკოთ. შენ ჯერ ის მითხარი რა მოხდა? რაზე დაფიქრდი? ჩინარ, ოდესმე ვინმეს უსამართლოდ მოქცევი ხარ? ზეინო, ნეტავ გენახა მისი თვალები და გამოხედვა. ძველი ოზანი საერთოდ გაქრა. ახლა სულ სხვა ადამიანია. Acımasız. ამბარტავანი, Kibirli. სასტიკი. O kadar ძალიან öfkeliyim ki ცუდად bana მომექცა. karşı. Ah be kuzum. საყვარელო, ეგ იმიტომ რომ არ იცის დაშორების შემდეგ რა გადაიტანე. Yani çocuk senin neler yaşadığını bilmiyor. Neler არც არის საჭირო გაიგოს. gerek yok. Zaten Ozan ოზანის საკითხი ჩემთვის დიდი ხნის წინ benim için დაიხურა. kapandı. Ah be. ჩემო ძვირფასო. Babacığım benim bu მამა mevzuyu მომისმინე? böyle kapatmayı რას gönlüm ფიქრობ, hiç იცი? razı değil söyleyeyim. Ya belli ki orada ახლა ორივე გაბრაზებულები არიან, სიამაყეს bunlar აყვნენ. filan yapılmış. Şimdi benim მე კი როგორც ძმა უნდა ჩავერიო და მათი ურთიერთობა დავალაგო. Gençlerin arasını düzeltmem რა სიტყვი? gerekiyor bence. Sen merak არ etme, იდარდო, ben öyle bir- არ ვიჩქარებ. ყველაფერს კარგად დავგეგმავ. მივალ და ვეტყვი ოზან. მომისმინე, ჩვენს ოჯახს სიამაყე და ღირსება აქვს. როგორ გაბედე ჩემი დის წყენინება? რა სიტყვი? დაივიწყე. საერთოდ არ დაურეგო. საშინლად მოიქცა, მაგრამ თვითონ წააგო. Hoş. Kendi kaybetti. იცი რა იდეები მაქვს? Bende daha ne fikirler. შემომხედე ეკო. Mesele akıllı. რატომ არ მისმენ? Bak. Birlikte yürüseydik ერთად რომ ვიმოქმედოთ, წარმატებულები გავხდებით. Şu finansman meselesi. მაგრამ ინვესტორს ვერ ვშოვლობ. ჩემს პროექტში დარწმუნებული ვარ. Doğru, doğru. ოჰო, რა თქმა უნდა, Doğru მამა. da babacığım yani მამა, ძალიან გთხოვ გაიხსენე? bak bu dedemler რა გადავიტანეთ შენი იდეების annemin გამო. mahalledeki evi, იქნებ gözünü გაჩერდე. seveyim, Bunlar hep senin fikirlerin yüzünden finansman. ხო, ჯობია რომ გაჩერდე. Artık durmasan mı? Ne olur. Oğlum, შვილო, მე მომავალზე ვფიქრობ. ყოველთვის ვაგებდი ჩემი იდეების გამო. Evet babacığım. ხო, Evet მამა, öyle. ხო. Şimdi sen ara. ანუ არ დავრეგო. Bence არ ღირს ეკრემ. Yani მეც ასე ვფიქრობ, მაგრამ მაინც ვცდი. Ben arıyorum. Abi hoş კეთილი იყოს. მადლობა. ჩემთან ეს არხი ვერ დაიჯერე? Tabii tabii. Ya bahane თავს ნუ იმართლებ მუსა. ყოველ საღამოს აქ ხარ. zaten. ყავას დალევ ჩემო ფაშა? არა ძმაო, მადლობა. ლუდი მაქვს. Efendim. გისმენ? ძვირფასო სიძე, მაპატიე ძვირფასო ოზან უნდა მეთქვა. მიცანი? ეკო ვარ. Tanıdım. კი, ეკრემ გიცანი. Ya aşk olsun. გთხოვ ეკო დამიძახე ძმაო. Lütfen biz yani კარგი ვიცი რომ ერთმანეთი დიდი ხანი არ გვინახავს, მაგრამ ერთი რაიონიდან არ ვართ ოზან. Ne oldu Ekrem? რა მოხდა ეკრემ მშვიდობაა? ამდენი წელი არ დაგირეკავს. Aşk olsun. Vallahi darılırım. როგორ არ გწყვენია, სულ მინდოდა დარეკვა, უბრალოდ დაკავებული ვიყავი და ვერ მოახერხე. O yüzden ხვალ ცალია? Yarın müsait misin? Müsaitsen თუ თავისუფალი ხარ, შენთან მოვიდოდი ოზან. He? Olur. კარგი. Olur tabii Ekrem. რა თქმა უნდა, ეკრემ. მოდი, მისამართს მოვძე. Tamam, tamam. კარგი ძმაო. süper abi. İyi o zaman კარგი. ben yarın მაშინ ხვალ გნახავ. Alo. ალო? Kapattı. გამითიშა. Al işte bak. ნახე, აი ეს არის ამაყი ესრა. Ne oldu რა ya? მოხდა? Tamam gel otur. თვითონ არ აიღო და ძმას უშვებს ფულის ასაღებად. Hadi ya. კარგი რა. იქნებ არაფერი იცის. Ya. ეს რა ასეთია ძმაო? მეგონა სიამაყე შეინარჩუნებდა და ფულს არ აიღებდა. ერთი წამით მართლა დავიჯერე რომ ვაწყენინე. Ben neredeyse კინაღამ დავუჯერე. Gerçekten üzdüğüme ya. Neredeyse. რას აკეთებ? Aa. Abi hayırdır? ძმაო, რა ხდება? Sen sabah sabah დილით ადექი kalkmışsın, ემზადები. hazırlanmışsın falan. სად მიდიხარ? შეხვედრა მაქვს. Görüşmem var. შეხვედრა? Yapmaya კარგი რა ეკო, შენ ვინ უნდა შეგვხვდეს? Bana bak ayıp არ გწვენია? Ay tamam şaka კარგი yaptım. ვიხუმრე. Neyse nereye სად gidiyorsun? მიდიხარ? Gel beraber წამოდი çıkalım. ერთად წავიდეთ. მე იქით მხარეს ვიდივარ. O taraflara Ha. falan. İşe gelmene gerek yok. სამსახურში არ მოხვიდე. შენს ადგილზე უკვე ავიყვანეთ უკეთესი კადრი. ხელფასი ბუღალტერიაში მოითხოვ. Ne oldu ya? რა მოხდა? Emre Bey ჩემი patron უფროსია. E kovdu სამსახურიდან გამაგდო. beni. Nasıl? როგორ? Ya insan ადამიანს მესიჯით ვინ აგდებს? Neyse. კარგი, მომისმინე. ახლა წავალ თუ ყველაფერი კარგად დამთავრდა, მუშაობა აღარასდროს მოგიწევს. Nasıl çalışmaya როგორ თუ ihtiyacım მუშაობა არ kalmayacak? მომიწევს? Sen bana. შენ მარჩენ? შენს ძმას ერთხელ მაინც ენდე. წავედი დროებით. Ben senin როგორ უნდა neyine გენდო, არც კი მისმენ. Bak dinle. სადღაც გარბიხარ და არ მისმენ რას გეუბნები. როგორ უნდა გენდო? Ay kovuldum გამაგდეს. resmen. Ne yapacağım ben şimdi? ახლა რა ვქნა? ესე იგი კარგი, დედასთან წავალ და დავეხმარები. ვაი, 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 ვაი. გაცხადო. ღმერთო ჩემო. უზარმაზარი შენობაა. ოზана ბაქ. ოზანს შეხედეთ საიდან სად..